გამარჯობა ბავშვებო, დღეს სახლიდან მოგიწევს ჩართვა და ორი ამოცანის ასე განხილვა, რომელიც კლასრუმში დაგიდეთ და რომელიც კლასრუმში დაგიდეთ. მოვკლედ, პირველი ამოცანა იყო შემდეგნაირი, მოცემული გვეუბნებოდნენ ამოცანის პირობებში გვეუბნებიან, რომ მოცემული გვაქვთ მასივი A, სადაც რიცხვები ყოველთვის თანმიმდევრობით არის დალაგებული, მაგალითად 1, 2, 3, 4 და შეიძლება გრძელდებოდეს 5, 6, 7, 8, არ ვიცი, სანამ გაგრძელდება. მაგრამ არის გამონაკლისი შემთხვევებით, როდესაც მასივში რომელიმე რიცხვი რევს ამ თანმიმდევრობას. მაგალითად 1, 2, 3, 5, 1, 2, 3, 4, 6 და 7. მოცემულ მასივში 6 არის პირველი არათანმიმდევრული რიცხვი, რადგან აქ ხუთიანი გვაკლია, ხო? ხოლო მასივში 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 10 და 11, რადგან მასივის მიმდევრობა ირევა 10-ზე, იმიტომ რომ აქ არ გვაქვს 8 არც 9, ვამბობთ, პირველი არათანმიმდევრული რიცხვი არის 10. და ჩვენი მთავარი თასკია, რომ ვიპოვოთ პირველი არათანმიმდევრული რიცხვი. ანუ ეს რომ წარმოვიდგინოთ, რომ თქვენ იყო кейსი, სადაც ერთ-ერთმა ოღონდ ადრე დაწერა, რომ ეს თითოეული ელემენტი შეადარა. ანუ თითოეულ ელემენტს ვერ შევადარებთ, ანუ პირველი ელემენტი უდროს თუ არა 1, მეორე 2, ანუ რომ გქონდეს მასივი და იყოს 1, 2, 3 და ეს გრძელდებოდეს რაღაც 80 და 18, 99 და აი აქ ირეოდეს და 102 იყოს და მე 103, ანუ ვერ ჩამოუწევს 99 შედარებას, ხო, თუ 100 ამ შემთხვევაში 101 წელს შედარებას. ნუ პირველი არათანმიმდევრული რიცხვი აქ იქნება 102. სანამ ამ ამოცანას დავიწყებთ, ერთი მომენტი მინდა რომ გავიაროთ სიტყვა break რას ნიშნავს და რაში გამოიყენება ზოგადად პროგრამირებაში. მაგალითად, ჩვენ რო ვწერდით ხოლმე ციკლს for in range 0-დან 10-მდე. და დავპრინტოთ ის მნიშვნელობა, ხო? ამ შემთხვევაში ყველა ის რიცხვი დაიბეჭდება 0-დან 10-მდე, ანუ რაც რეინჯში მქონდა, ხო, 0-დან 9-ის ჩათვლით. მაგრამ აი ვთქვათ, მინდა რომ დავბეჭდო 0-დან 4-ის ჩათვლით, რეინჯი მაქვს 0-დან 10-მდე და 4-ზე რო მივა, ჩემი for ციკლი აღარ გაგრძელდეს. ანუ შეწყდეს, მორჩეს, ანუ იქ დამთავრდეს და გამოვიდეს ამ ციკლიდან. ამისთვის ვიყენებთ breaks. ანუ მე თუ დავწერ, რომ თუ უკვე მეტია 4-ზე, ჩემი ციკლი გაჩერდეს, ანუ დავაბრეიქოთ, შეიძლება ითქვას. ნიშნავს, რომ როდესაც მეტი იქნება 4-ზე, ანუ მე-5-ზე, ჩემი ციკლი შეწყდება, მოსწრება. სხვა შემთხვევაში დავბეჭდოთ ხო? ანუ ჩვეუბრად დავბეჭდოთ ის, ანუ წარმოგიდგენთ ეს რა არ გვეწეროს, უბრალოდ თავში ვამეტებთ ერთადერთ შემოწმებას, რომ თუ მეტი იქნება 4-ზე, ციკლი გაჩერდეს, ანუ შეწყდეს, მოსწრეს, აქ დამთავრდეს. და ავტომატურად მე გადავიდეს და ქვემოთ დაწერილი კოდი წაიკითხოთ, ანუ აღარ გაგრძელდეს არც 5-ზე, 6-ზე, 7-ზე და 8-ზე აღარ შემოწმდეს. ეს რო გავუშვათ, შესაბამისად დამიბეჭდავს ქვემოთ მნიშვნელობებს ამოვწევ. ნოლი, 1, 2, 3 და 4. ანუ ეს ნიშნავს, რომ როდესაც გახდა 5-ის ტოლი, ანუ რეინჯი ხო არის 0-დან 10-მდე და როდესაც გახდა უკვე 5-ის ტოლი, ანუ მეტი იყო 4-ზე, მაგრამ მოდი შეგვიძლია დავწეროთ, როდესაც არის 5-ის ტოლი, ხო? გაჩერდეს ჩვენი for ციკლი და მოსჩეს იქ ყველაფერი, ანუ აღარ გააგრძელოს. მიხვდით, რას აკეთებს ეს break-ი? ანუ წყვეტს მთლიან ციკლს, იმის მერე არ გრძელდება. ეს break-ი დაგვეხმარება ამჯერად ჩვენი ამოცანის ამოხსნაში და მოდი უკვე დავიწყოთ ის გავკეთოთ ეს ამოცანა. ვთქვათ, გვაქვს მოცემული მასივი 1, 2, 3, 4, 7, 8, 9. ჩვენ მასივში ვიზუალურად ხედავ, რომ პირველი არათანმიმდევრული რიცხვი არის 7, ხო?
მაგრამ შეიძლება 7 არ იყოს და იყოს 6. ნუ არ ვიცით, ანუ წინასწარ ამის დასაქმს ვერ გავაკეთებ, რომ აქ პირდაპირ დავუპირდე, რომ 7-ია ეს. აი ეს შემთხვევაში. ანუ რაღაც ისეთი ლოგიკა უნდა დავწეროთ, რომელშიც ასე ვთქვათ შევამოწმებ თან შევამოწმებ და ბოლოს დავუპრინტავ ამ რიცხვს, ხო? ამისთვის წინასწარ მე ვიცი უკვე რომ დამჭირდება 2 დამხმარე ცვლადი. პირველი იქნება k, რომელიც თავიდან იქნება 1 სტოლი და ყოველ იტერაციაზე გავიზრდი 1-ად. ანუ მოდით ჩვენ კამდე სულ პირველად ვხვდები, რომ მჭირდება for cycle, ხო? და დავუბეჭდე ჩემი, გადავარო ჩემი მასივის ელემენტებს და შევამოწმო და ამ for cycle-ის დახმარებით სათითაოდ გადავყო ელემენტებს და უბრალოდ მჭირდება, რომ აქ for-ში ვიპოვო პირველი არათანმიმდევრული რიცხვი, ანუ 6, ხო, ამ შემთხვევაში. For-ში შემიძლია დავუპრინტო ხა მასივის თითოეული ელემენტი. იქნება 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9. მაგრამ მე გამოვიყენებ +1 დამეტებით რიცხვს, აი ცვლადს უფრო სწორად, მაგალითად, რომელიც იყოს k და ამ k-ს შევადარებ ყოველთვის ჩემი მასივის ელემენტებს. თან გავზრდი, ანუ for-ში ამ k-ს შევადარებ ჩემი მასივის თითოეულ ელემენტებს, ანუ თუ ჩემი k არ უდრის ჩემი მასივის ელემენტს, თქვათ დავუპრინტოთ ჩემი მასივის ის ელემენტი, ხო? და პარალელურად ყოველ იტერაციაზე ჩემი k-ს მნიშვნელობა გახდეს 1-ით მეტი, იმიტომ რომ ხო ვიცი, რომ ჩემი მასივი ყოველთვის 1-დან იწყება და ყოველთვის არის თანმიმდევრული, ანუ 1, 2, 3 თითოეული ელემენტი იზრდება შემდეგ 1-ით. მეც k-ს გავზრდი 1-ით, ანუ პირველ იტერაციაზე k იქნება 1 სტოლი და შედარდება ამ მასივის პირველ ელემენტს, მეორე იტერაციაზე k იქნება 2 სტოლი და შედარდება აი ამ მასივის ელემენტს, მესამე იტერაციაზე იქნება 3, მეოთხეზე 4, მეხუთე იტერაციაზე იქნება 5 სტოლი. მაგრამ შედარდება 6-იანს, ხო? k უკვე არ იქნება ის სტოლი. და ამ შემთხვევაში დამიპრინტავს, ახლა სადემონსტრაციოდ ვწერ ის მნიშვნელობას. მოდი გავტესტოთ. და დამიპრინტა 6, 7, 8 და 9, ხო? და უკვე ხვდები აქედან, რომ 6 არის ჩემი პირველი არათანმიმდევრული რიცხვი. და რადგან პირველს ვპოულობ, ეს 7, 8 და 9 უკვე აღარ მაინტერესებს იქით რა მოდის, იმიტომ რომ პირველ არათანმიმდევრულ რიცხვზე მაქვს აქცენტი გაკეთებული. ამიტომ პრინტის მაგივრად აქ კიდევ ერთ დამხმარე ცვლადს ავიღებ 0-ს, n უდრის 0-ს და პრინტის მაგივრად ჩემს ამ არათანმიმდევრულ რიცხვს, ანუ პირველ არათანმიმდევრულ რიცხვს მივანიჭებ n-ს, ანუ n უდრის is და ჩემს ციკლს გავაჩარებ, ანუ დავაბრეიქებ. ამის მერე, ანუ აი აქ 6-იანთან რომ მოვა, n-ი გახდება 6 სტოლი და საერთოდ აღარ გაგრძელდება ციკლი, იმიტომ რომ ვეუბნები დავაბრეიქოს და აღარ მაინტერესებს შემდეგ ჯერზე მასივში რა ელემენტები მოდის, აღარ გადავუვლი იმეთი, ხო? და საბოლოოდ დავპრინტავ n-ის მნიშვნელობას. იმიტომ რომ n-ში მაქვს შენახული პირველი არათანმიმდევრული რიცხვის მნიშვნელობა, ანუ აი ეს. რა გავუშვათ, დამებრუნებ ჩემი პროგრამა, რასაც ველოდებოდი, ანუ 6-იანს. ახლა ეს ცოტა რომ გადავაკეთოთ და მაგათით იყოს 5 და პირველი არათანმიმდევრული იყოს 7. შესაბამისად, რეზულტატიც მექნება 7, ხო? ანუ მთელი ჩვენი ამოცანის ლოგიკა დაახლოებით ყველაზე მარტივ ფორმაში ჩავწერო და გასაგებში იყო ესეთი, რომ თუ ანუ მაქვს თავიდან ახალი ცვლად k, რომელიც არის 1 სტოლი და რომელიც ყოველ იტერაციაზე 1-ით იზრდება, იმიტომ რომ მაქვს თანმიმდევრული ანუ ზრდადობით ჩემი მასივი, რომ 1-ით იზრდება და ვატარებ, რომ თუ k არ უდრის ის მნიშვნელობას, ანუ არ ემთხვევა, ამ შემთხვევაში ჩემს ახალ მეორე დამხმარე ცვლად n-ს გავხდი ის მნიშვნელობის სტოლს, ანუ პირველ არათანმიმდევრულ რიცხვს და მას ანუ for cycle საერთოდ გავაჩერებ, იმიტომ რომ არ მაინტერესებს ამის შემდეგ რა ცვლადები მოდის და რა ხდება საერთოდ. ხო? იმიტომ რომ ეს break-ი რო არ მეწეროს, გაგრძელდება
არც რვიანის მნიშვნელობა დაემთხვევა შემდეგ კას მნიშვნელობას, არც ცხრიანი და საბოლოოდ დამებრუნდება ბოლო არათანმიმდევრული რიცხვი, ასე ვთქვათ. არათანმიმდევრულებში ბოლო, ну, ამ შემთხვევაში ცხრიანი. და ეს ბრეიქი მეხმარება იმაში, რომ აი აქ შევწყვეტო მთელი ჩემი ციკლი, ვიპოვე რაც მჭირდებოდა და გავჩერდი. ეს იყო პირველი ამოცანა. ხო, რაც შეეხება მეორე ამოცანას, მოდი ჯერ განვიხილოთ და მერე გადავიდეთ უშუალოდ კოდის წერაზე. მეორე ამოცანაში გვეუბნებიან, რომ ბუბა ერთადაგებიდან მანქანით ბრუნდება სახლში, მაგრამ გზაში აღმოაჩენს, რომ საწვავის მარაგი უთავდება და უახლოესი ბენზინის სადგური არის n კილომეტრში. ბუბას მანქანა ყოველ 10 კილომეტრზე წავს n ლიტრს საწვავს და მიმდინარე მომენტში მხოლოდ n ლიტრის საწვავი გვაქვს დარჩენილი. და ჩვენი მიზანია გავიგოთ მიაღწევს თუ არა სადგურამდე ბუბა. ანუ ეს ამოცანა უფრო ცოტა კომპიუტერით რო დავწეროთ, გვეუბნებიან, რომ გვაქვს მხოლოდ 3 ცვლადი, რომელიც მომხმარებელმა თავისუფლად შემოიტანოს. პირველია n, თუ რამდენი კილომეტრში მდებარეობს ბენზინგასამართ სადგური. მეორეა k, თუ რამდენი ლიტრს აწვავს ბუბა ყოველ 10 კილომეტრზე და მესამეა m. მიმდინარე მომენტში რამდენი ლიტრის აწვავი აქვს ბუბას. მოდი ახლა ავიღოთ ჯერ საწყისად უბრალოდ ჩვენს მიერ მოდი ჯერ დავითვალოთ მათემატიკურად, როგორ გავაკეთებდით ამ ამოცანას და შემდეგ უკვე ეს ყველაფერი გადავიტანოთ პროგრამულად. ანუ თქვათ გვაქვს მომხმარებელმა შემოიტანა შემდეგი ცვლადები, რომ 50 კილომეტრზე მდებარეობს ჩემი ბენზინგასამართ სადგური. და ეს არის n-ის მნიშვნელობა. შემდეგია k-ის მნიშვნელობა, რომ 2 ლიტრ საწვავს წვავს ყოველ 10 კილომეტრზე. და ბოლო არის m, რომ 10 ლიტრი მაქვს მიმდინარე მომენტში, ხო? ანუ ჩემი მიზანი ცოტა სტეპებად რო დავაბრალო, შედგება ორი სტეპისგან. პირველი რომ გავიგო რამდენ ლიტრს აწვავს უიაქრეს მეტალია წვავს ჩემი მიზანია რომ პირველი გავიგო რამდენ ლიტრს აწვავს მანქანა ყოველ 1 კილომეტრზე და მეორე მიზანია ჩემი რომ გავიგო 50 კილომეტრზე რამდენი ლიტრის საწვავი დასჭირდება, რომ შემდეგ ეს ანუ შევადარო ერთმანეთს და ლოგიკურად მივხვდა მეყოფა თუ არა, ხო? ანუ რამდენი ლიტრი საწვავი დასჭირდება სადგურამდე. კაი, ახლა ჯერ მოდი დავიწყოთ პირველი საფიდან. პირველი საფი როგორ უნდა გავიგოთ, ესე იგი, ჩვენ რო გვეუბნებიან, რომ 2 ლიტრს აწვავს 10 კილომეტრზე, შესაბამისად, ყოველ 1 კილომეტრზე დამიწვავს 2 გაყოფილი 10 ლიტრს აწვავს, ხო? ანუ ამ შემთხვევაში 0.2 ლიტრს აწვავს. დაწვავს ყოველ 1 კილომეტრზე. ანუ პირველი ჩემი სტეპი გავიარე, გავიგე რამდენ ლიტრს დაწვავს ყოველ 1 კილომეტრზე. და შემდეგ უკვე მეორე სტეპზე, რომ გავიგო რამდენი ლიტრის საწვავი დასჭირდება სადგურამდე, არის რომ ჩემი 0.2 კილომეტრი გავამრავლო 50-ზე ამ შემთხვევაში n-ზე, ანუ სადგურამდე მიცვალ კილომეტრების რაოდენობამდე. ანუ თუმე 0.2-ს გავამრავლებ, ანუ 1 კილომეტრზე ხო ვიცი რომ 0.2 ლიტრს საწვავს. თუ გავამრავლებ 50-ზე, მივიღებ ხო მივიღებ 10, ანუ ეს 10 იქნება, რამდენი ლიტრის საწვავი დამჭირდება სადგურამდე. საბოლოოდ მიღებული შედეგი შემიძლია შევადარო უკვე ჩემს m-ის მნიშვნელობას, ანუ ეს შემიძლია შევადარო m-ის მნიშვნელობას.
ანუ ეხლა ძალიან დაემთხვა, რომ ემი არის 10 ლიტრი, ანუ 10 ლიტრი მაქვს ამ მომენტში და 10 ლიტრი მჭირდება, რომ მივიდა სადგურამდე, ხო? ანუ რადგან ემთხვევა, ზუსტად მეყოფა ჩემი საწვავი სადგურამდე, მაგრამ რომ მქონდეს 8 ლიტრი, მე ვიცი, რომ 10 ლიტრი მჭირდება სადგურამდე მისასვლელად, მიმდინარე მომენტში მაქვს 8 ლიტრი და სადღაც სადგურამდე ძალიან ახლოს გავჩერდები. მაგრამ რომ მქონდეს 18 ლიტრი, მივალკიდავთ და პლუს 8 ლიტრი ზედმეტი დამრჩება. მთელი ეს ჩემი ლოგიკა ეხლა საჭიროა, რომ გადავიტანო პითონში, ხო? და დავიწყოთ. ნუ თავიდან მჭირდება ენის, კას და ემის მნიშვნელობები. რომ ენი უდრის int input რამდენ კილომეტრშია სადგური. მოდი ამას დავაკოპირებ პარამეტრები. მერე გვინდა კას მნიშვნელობა, კ უდრის სხვი. ეს იქნება რამდენ ლიტრს წვავს კუბა ყოველ 10 კილომეტრზე. და მესამეა ემის მნიშვნელობა, რომელიც არის რამდენი მაქვს მიმდინარე მომენტში, ხო, რამდენი ლიტრი. კარგი, ეს სამი ცვლადი შევიყვანეთ. ეხლა უნდა გავიგოთ, ანუ ეხლა გვჭირდება, რომ პირველი სთაფის მიხედვით ავაწყოთ ჩვენი ლოგიკა, ანუ გავიგოთ, რამდენ ლიტრს აწვავს დაწვავს მანქანა ყოველ 1 კილომეტრს. ეხლა შემოვიყვანოთ დამხმარე ცვლადი, მაგალითად per kilometer დავარქვათ, რომ ყოველ კილომეტრზე რომ გავიგოთ, რამდენს დაწვავს, საჭიროა, რომ ჩვენი კ გავყოთ 10-ზე. ხო? ამ შემთხვევაში აქ თუ გქონდა 2 ლიტრი რო იყო კას მნიშვნელობა 2 გავყავით 10-ზე, შესაბამისად დინამიურ კონტენტში კას გავყავთ 10-ზე და მივიღებთ თითოეულ კილომეტრზე რამდენ ლიტრს აწვავს დაწვავს. და დაგვრჩება მეორე სტეპი. რომ ჯამში რამდენი ეს შეგვიძლია პირდაპირ if-ში დავწეროთ, რომ თუ კას გავამრავლებ m-ზე, კერდა m-ზე, ანუ k არის ამ შემთხვევაში 0.2 იყო და კერდა per kilometers ბოდიში შევშალო. თუ თითოეულ კილომეტრზე რამდენსაც გადის გავამრავლებ სადგურამდე დარჩენილ კილომეტრების რაოდენობას, მივიღებ იმ ლიტრების რაოდენობას, რამდენიც დამჭირდება, რომ მივაღწიოთ ჩემს სადგურამდე, ეს იქნება ნაკლები ან ტოლი ჩემს მიმდინარე მომენტში, ანუ ემის მნიშვნელობაზე, მიმდინარე მომენტში რამდენიც მაქვს აწვავი, შემიძლია დავპრინტო, რომ მიაღწევს. სხვა შემთხვევაში ბუბა ვერ მიაღწევს და დავბეჭდოთ no. White no. მოდი გავტესტოთ ახლა ეს ყველაფერი. და შევიტანოთ შემდეგი ისევ იგივე ცვლადები ჯერჯერობით. რამდენ კილომეტრშია სადგური? 50 კილომეტრშია სადგური, 2 ლიტრს წვავს ყოველ კილომეტრზე და მიმდინარე მომენტში მაქვს 18 ლიტრი საწვავი. რა თქმა უნდა მივაღწევ სადგურამდე, ხო? მოდი მეორე ვარიანტით ასევე გავტესტოთ. მიმდინარე მომენტში მაქვს 50, წვავ 2 ლიტრს და სადგური მიმდინარე მომენტში მაქვს 5 ლიტრი საწვავი. შედეგად დავიმტნებს no, იმიტომ რომ ჩემი 5 ლიტრი არ იქნება საკმარისი, მჭირდება მინიმუმ 10 ლიტრი. და ჩვენი მეორე ამოცანაც მზად არის. ეს არის და ეს. სახლისთვის კიდე დაგიდებთ რამდენიმე ამოცანას და შესაბამისად შემდეგ კვირას ანალოგური მეთოდით განვიხილავთ ამ ამოცანებს. მადლობა და კარგად.